არამოაკლდეს მთავრობა იშვილთაშენთა და ნათესავთამათა ქვეყანათა ამა თუ გუნისამდე ჟამთა. არამედ იყვნენ იგინი მტკიცედ უფრო ის კლდეთა მყართა და მთათა საუკუნეთა და დიდებული იყვნენ უგუნისამდე. ასე დალოცა ღირსმა მამა გრიგოლ ხანძთელმა ბაგრატოვანთა დინასტია, რომელთა მეფობა ჩვენს ქვეყანაში ქართველთა ნებით არ შეწყვეტილა. ქვეყნის თავდადებული მოამაგე, დიდი სახელმწიფო მოღვაწე, ბრწყინვალე სარდალი, თავისი დროის მოწინავე კაცი, ასე ახასიათებენ ერეკლე მეორეს ცნობილი ქართველი ისტორიკოსები. 7 ნოემბერი სახელოვანი ქართველი მეფის ერეკლე მეორის დაბადების დღეა. ამ მოვლენასთან დაკავშირებით მცხეთის სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილიამ მეორემ დიდი მეფის სულის მოსახსენებელი პანაშვიდი აღავლინა. წინაპრის საფლავს პატივი მიაგო სამეფო ოჯახმაც. სვეტიცხოვლში ბატონიშვილი ნუგზარ ბაგრატიონი მეუღლესთან, შვილთან დედოფალ ანასთან და შვილიშვილთან უფლისწულ გიორგისთან ერთად იმყოფებოდა. დიდი დავით აღმაშენებლის და ზეთამარის შემდეგ ქართველ ერს ისეთი დიდი სიყვარული, როგორც მეფე ერეკლეს მიმართ, მე მგონი არ გაუხატავს ეს ქართულ ზეპირსიტყვიერებაში, ხალხურ თქმულებებში. იმდენად უხვად არის ამაზე კომენტარის გაკეთებაც. ერეკლე მეორემ, რომლის მოღვაწეობასაც ჩვენი ქვეყნის ისტორიის ძალზედ მნიშვნელოვანი ეპიზოდები და მოვლენები უკავშირდება, 54 წელი იმეფა და ქართველი ხალხის უსაზღვრო სიყვარული დაიმსახურა. ჩემის აზრით, ბევრი რამ კიდევ გამოსაკვლევია, მაგრამ ბატონიშვილობის პერიოდიდან მოყოლებული, ერეკლე მეორე ცხენიდან არ ჩამოსულა ფაქტიურად. თქვენ იცით, რომ ევროპის მონარქიულ სახლებში ფუფუნებაში ცხოვრობდნენ და ერეკლე მეფე ფუფუნებაში არ ცხოვრობდა. ის დღემდე ცდილობდა, როგორ გამოეყვანა სამშობლო ევროპულ დონეზე. მას ჰქონდა მიმოწერები, როგორც ევროპელ მონარქებთან, აპირებდა ინგლისთან ძალიან დიდი კონტრაქტის დადებას, მაგრამ ბოლოს აღმოჩნდა, რომ რუსეთის ტრაქტატი დასრულდა ყოველივე ეს. აღსანიშნავია, რომ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძრის ცენტრალური ნაწილის პირველ რეგისტრში სამეფო შტოს წარმომადგენლები არიან დაკრძალულნი, მათ შორის ნუგზარ ბატონიშვილის მამა, პეტრე ბაგრატიონი გრუზინსკი. ქართული ერს მეფეზე ვარი არასდროს არ უთმობს და ჩემი ქართული ისტორია ფაქტურად ბაგრატოვანთა ისტორიაა და ეს ერთად არის გადაჯაჭვული ერთმანეთში და როგორც კულტურული მემკვიდრეობა სახელმწიფოს მიერ უნდა იყოს აღიარებული და დაცული ეს ოჯახი, სამეფო ოჯახი, დინასტია გრძელდება. ეს 1300-ლოვანი დინასტია დღემდე მოვიდა და ეს ძალზე დიდი საამაყოა, საამაყოა ისევე როგორც ჩვენ ვამაყობთ ჩვენი 3000-ლოვანი სახელმწიფოებრიობით, 2000-ლოვანი ქრისტიანული რელიგიითა და ფიქრობ, რომ პატივი უნდა მივაგოთ თითოეულმა მოქალაქემ ამ ოჯახს, როგორც ჰიმნს, როგორც გერბს. წარსულის გარეშე მომავალი არ არსებობს და ზუსტად ამას ვიხსენებთ ახლა ჩვენ. ნელ-ნელა ბუნებრივად, ორგანულად ხდება და დღეს დიდი დღესასწაულია და მე დარწმუნებული ვარ, რომ წლიდან წლამდე ის ძალას მოიკრებს და სულ უფრო და უფრო იზევიმებს ამას ჩვენი ხალხი. წყაროთა მიხედვით, ბაგრატოვანთა გენეალოგია დაკავშირებულია ღვთისგან ცხებულ დავით წინასწარმეტყველთან. აღსანიშნავია, რომ ბაგრატოვანთა გვარეულობა განშტოებაა ფარნავაზიანთა ქართული დინასტიისა, რომელიც იბერიაში ანტიკური ხანიდან ქრისტეს შემდეგ მე-6 საუკუნის დასაწყისამდე მეფობდა. ამ კუთხით თუ შევხედავთ ბაგრატოვნებს, მაშინ მთელ მსოფლიოში ყველაზე ხანგრძლივი გამოდის მათი მეფობის ისტორია.